აუ გოგო. ჰა. აუ მოდი გავისეირნოთ ცოტა ხანი. აი მოდი რა, სახლში არ წავიდეთ კიდე. აუ წამო. Let's go. Let's go. აუ გოგო, გოგო, მოიცადე, SMS-ი მომივიდა ჩვენი კლასის ჯგუფში. აი მივიახე აბა. ჩატშია. რაო? გოგო. რა? ბანაკში უნდა წავიდეთ, სულ დაგვავიწყდა, ჩემოდანი არ ჩაგველაგებია, დროზე. ბომბოკლატ. მოიცადე მანქანა დროზე. არ აქვს მნიშვნელობა. ახ, ძელევსობებით სახლში. უი, რამე, აი, ჩავალაგო? აუ რა მოიცადე, SMS-ი მომდის. გოგო! ვიცი, ბანაკში უნდა წავიდეთ. აუ, გვაგვიანდება დროზე. აუ, გთხოვ რა ჩაალაგე ჩემიც. აი, შენ საყვარელ მაისურს ჩავდებ. კარგი, მოდი ჩადე. აი, ჩავალაგე. აი, მოდი. ისე ჰა? მოდი აიღე. უი, მომეცი, მომეცი. მაძლევ. წაგაღე. აუ, მოდი დროზე. აუ, დაკეტე რა გთხოვ. აი, გავკეტავ, გავკეტავ, გავ. სადაა მანქანა? უი, მოიცადე მანქანა, მანქანა გავაჩინო. მაგრამ მოდი, მოდი. მანქანა დიდი უნდა წამოვიყვანოთ, ხო? ხო, კი, ზუსტად და ვიჩქაროთ, თორე მაგათ მანქანა გაუბრძვათ და ჩვენ ავიკიდეთ რა უკვე. ე! მოიცა, მაგრამ ხო იცი, მაგრამ ნიკამ რა ქვია, ნინი უნდა აიყვანოს. რა. მე ვარ. ხო, მაგრამ ნინი, არა, ნიკამ ნინი უნდა აიყვანოს. იმიტომ მეტი ადგილი ჩვენ მანქანაში არ არის. ბავშვებო, ამ ვიღაცას არ მიაქციოთ ყურადღება, არც ნიკა არ არის. წარმოიდგინეთ, რომ არ წის. მოიცადე. რაღაც ისე რა ქვია? ნიკა და ნინია ცოტა ახლოს ცხოვრობენ მათ და რო ფეხით რო წავიდნენ რა მოხდება? და მაგ ცხოვრობდნენ რა. გოგო, ახლოს არიან, მოდი რა დავარებო თავი. აი აქ არიან. რანაირი სახლი აქვთ? უი, უი, ბანაკი აქ ახლოს ყოფილა. ხო, კაი, მაინც მოვყვანე. რა ლამაზი ბანაკია! აუ რა ლამაზია! აჰა, ძალიან ლამაზი. მოიცა, დედას მუთხარი? აუ, არა. გოგო დედას სხვაგან არის. კაი, წამოდი. ვიღაცები არიან! სად? ბავშვებო, ეს ვიღაცები არიან. ეს არც ერთი არ არის ჩვენი. გოგო, ეს დაბედე. დავბედე ორივე. ესეც. ვინ? აუ, ესეც! რამდენი არიან? ვერ ბენდავ, აღარ მაძლევს უფლება. მოდი აგიყვანო. აღარ მაგ ბავშვებო, დავასტოპებთ. ახ, რა კაია აქ ყოფნა. მოვიდა. კაი, წავა თავისი მოტოთი. კაი, ბავშვებო, ეს ბიჭი არ შეამჩნიოთ, მიდის ნახვამდის. აუ, რა კაია ეს ბანაკი. ე, რატო? აუ, რა ლამაზია. ბავშვები არ აა, ოთახებში არიან, გოგო, ჩვენ ვიყობთ ოთახს. ხო, თორე ბევრი ოთახი არ არის, მგონი ამ ბანაკში. გოგო, ეს კარგი უნდა იყოს ჩვენი ოთახი? ხო, ეს მაინც ჩვენი ოთახია. აა, ხო, ეს ხო ჩვენ დავდავშნეთ და ეს მიხმის გოგო ყველაზე ძალიან ნერვებს. აუ, რა კაია აქ ყოფნა. ო. და სადაც გაზაფხულია რა სერთი. ხო. აუ, ბავშვები, აუ, ხო, ახლა ამ ბავშვების ძილის დროა. უი, კარგი და ჩვენ ცოტა ხანი ვიცურავთ. კი, კაი, მოდი კომპლექტები გამოვიდეთ, გოგო. გოგო, კაი, აუ გოგო, წამოდი, წამოდი, წამოდი. მოდი, გოგო, მოდი აქედან წავიდეთ. აა, დაგროვილია. გოგო, რა სასრიალოა, მოდი აქედან. უი, დავი ჩავიდე? ხო, მე ჩავსრიალდი. უი! სად არის გოგო გასასვლელი? აა, აი ხედავ. ე, რა მაგარი სასრიალოა, უი, ჩავსრიალდი. გოგო, აქ ვერ. უი, ისე ცურაობა რატოა შექმნილი? წამოე, გინდა მაღლა აუზზე ავიდეთ? აუ, არა, მოდი აქვე ვცურავთ. მოდი. აუ გოგო, მგონი ახლა ძალიან დაგვიღამდა. აა, პირველი საათია უკვე წავალ. გოგო, რამდენი წუთიანი ვიდეოა ეს? 15, არა, 12-იანი შემაშალა. ხო, მაგრამ რამდენი წუთი გავიდა? 6 და 2-ია ეხლა, წამო. კაი გოგო, წამოდი რა, გავიძინოთ, გამოვიცვათ. წამო რა, ხო. თორე ზედმეტად ღამდა რომ გათენო. აუ, და ახალი პიჟამოები მაქვს მე. აუ გოგო, მეც ვიყიდე. ხო და მე აუ მოიცა. და მე ჩემი და ნახე რა საყვარელობა. ნა. მე ძალიან მომწონს, სადაც გაზაფხულისაა. ხო გაზაფხულისაა. კი. ჩემი წლისთვის კაია. კარგი, მოიცა ჩავიდი. მე ვწვები. მოიცადე და წე. მე ხომ მზად მაქვს პიჟამო? ვაი, loser, loser დავაწერე. ეს ბავშვი ვერ არის რეებს აკეთებს. კაი, აი, ძინე. ახ, დამტ. წავალ, წყალს დავდე, მომენტი. ხმაურისთვის. ხო და მარის ტელეფონი უსდება და მგონი. ე! რა არის ეს? უი. საიდუმლო ოთახი მგონა. აუ, წყალი მინდა. ვიღაცა გვესტუმრა. უი, რა დაბალი ბავშვია. კარგი მინია. გაიღვიძე ვიღაცა შემოიპარა ჩვენს სახლშიო. დროზე გაიღვიძე, გაიღვიძე. ნინია! ვაიმე რა გინდა ანა? რა მინდა, მერე მადლობას მეტყვი რატომაც გავყიდე. ვიღაცა შემოიპარა, ვიღაც კრიმინალი. წამოდი დროზე. აუ რა გინდა აქ ავძვრები? რა ჩაძვრები გოგო? აქ ავძვრები. აუ და შემეშვი რა. კაი წამოვალ. აუ მე შენ პატარა დავარ და უნდა მომიარო. გიმლი ხო და შვილო გაფრთხილებ. ირიფს ნუ ეშვი, წამოდი დროზე. უ სადაა კრიმინალი? გავაგრძელოთ ეს ვიდეო. 5%-ზე გაქვს ტელეფონი და. აუ სად არის? უი, გოგო ახლა გავიგე, წავიდაო. კი, წავედი რა დავიძინებ. გაიძინე ახლა. და რომ იცოდე, მე არა ვარ შენზე უფროსი. ხარ. კაი, კაი. თვეებით ხო ხარ? ერთი თვით დიდი ხო ხარ ჩემს? და მერე 31 დღეა, მარი. ზოგჯერ 29-აა. ხო. არ მინდა ეგ. მაშინ შენ ხო ხარ ერთი დღით დიდი ჩემზე. ერთი დღით მერე, შვილო, ერთი დღით რა ვერ მიხვდი? კაი, მე წავედი, მე ვიძინებ რა. შენ რაც გინდა ის გიქნია. მე 24 მარტს მაქვს და შენ 20, უფრო სწორად მე 24 მარტს და შენ 30 იმიტომ რომ, იმიტომ. ვა, რქო, გავიღებ, მარი, ცოტა გეფიცები შენთან ერთად ვიდეოებს. ვერ გავიგე რა რას ამბობ რა ადამიანები თავი. აუ, დაასტოპე ვიდეო და ისე მითხარი გეხვეწები. ანი, რატო არ გძინავს? არ ვიცი, გოგო, ვერ ვიძინებ, რაღაცა ეჭვები მაქვს ამ ბანაკზე და გათენდა. წამოდი, გინდა ვიცურავთ? არა, გავცივდი. აუ, ყოჩაღ რა შენ. ვითომ არა რა, მარი. კაი ხა, მოგატყუე, არა ვარ გაცივებული. აუ, მაგარი მატყუარა ბავშვი ხარ რომ იცოდე და არ გიხდება ტკივილი. მოდი გავიდეთ ახლა. აი, გამომიცვლი. დროზე. არ მომდასნა. კაი, შენ იცურავ და მეც ჩამოვალ. დროზე. კარგი, კარგი. და ახალი ისიც მაქვს. აუ რა, კარგი ბანაკია. მოდი ზაგარს მივიღებ. ზაგარს ვიღებ. რო? დაიწყო ბლოგერირობა რა ხლა გაიგე? მარი, რამდენი გვყავს? 415. 416. 416. რა იყო? ჩვენ ვუყვარვართ მარტო, ხო? რა მოხდა? ეს ბომჟი მართლა აფრენს. სადა ხარ? სადა ხარ? სადა ხარ? სასიალო სადაც ჩადი. აუ ვერა ხარ რა შენ? და მერე რა, საშიში არ არის ეს სასერიალო, აი უყურე? ჩამიძირე. ვაიმე, აი კამერა აიღე და ყველას ბავშვი ეგონე. ბავშვებო. ეს ეს ვიდეო დამთავრდა. არ დამთავრდა. რატო? 15-მდე გავაყენე. აუ, აბა 12 ომარი. კაი ბავშვებო, ეს ვიდეო ეხლა მართლა დამთავრდა. კაი ბავშვებო, ხვალ გავაგრძელებთ ზუსტად აქედანაც და ვერ მოგესალმებით. აი ზუსტად ესე, ზუსტად ესე. მოიცა? აი ბარემ, აი ესე იყოს, აი ესე, ესე გავჩერდებით. და შენ უნდა დამაგდო, ეხლა დამაგდე, თუ მაგდებ. დაგაგდე. და მე კაი ბავშვებო, წავედით. აპა! ნახვამდის, უი, ნახეთ რა როგორი ლამაზი ლოგო გავაკეთე და ამ ბავშვს არ უხარია. აჩვენე, მიდი. ბავშვებო, რასაც ვუყურებდით TikTok-ზე არ შევჩვენეთ. აი ეს არის ტასო, რომელსაც უწირავს ვარდისფერი მარგარიტა. და ეს ვარ მე, რომელსაც მიჭირავს იისფერი მარგარიტა. რა მარგარიტა, ჩვენ რომ კოქტეილი გვიჭირავს. მე ამ მარგარიტა კოქტეილია მგონი. აი, წავედი ვერც ნახვამდის და გამომიწერეთ თორემ ამუნია მოვა და რა ამუნია მოვა და სათამაშოებს შეგიჭამთ და ტელეფონებს შეგიჭამთ და სათამაშოებს შეგიჭამთ. აუ, ხო, მაგრად ექნებათ ის რა ქვია, მოსწავლეებს სათამაშოები. გო, მაშინ ტელეფონს შეგიჭამთ. შეგიჭამს ამუნია. კაი, წავედით ბავშვებო. ან რა ვიცი, თუ არ გამოგვიწერთ, ხელებს მოგაჭრით ისე გვიწერთ. რა დღეშია შინ ძმიშვილი ჰან? ჰა? მამამისი ცემა დღეს მოკლა ცემაში. ნაშები ხო, ცემა. კაცი უკითხავ. ბავშვებო, ტასომ სიმართლე არ თქვა, არ მოგაჭრით, კარგად ხართ. კაი, წავედით.